აშენდეს ბათუმის დრამატულ თეატრთან სასტუმრო მოთხოვნით კოალიცია ქართული ოცნების წევრები ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ. ამბობენ, რომ იმ ადგილზე, სადაც ბათუმისთვის დაღუპული გმირების საფლავია 40 სართულიანი სასტუმრო არ უნდა განთავსდეს. სულხან ღლონტის მტკიცებით, თურქული კომპანია სისტემინშაათის წარმომადგელებმა უკვე აიღეს სასტუმრო სასაშენებლად ნიადაგის სინჯები და ლაბორატორიაში შესასწავლად გადაგზავნეს. დაგეგმილი მშენებლობის წინააღმდეგ კოალიციის წევრები ხელმოწერებს აჭარის მასშტაბით შეაგროვებენ და ადგილობრივ ხელისუფლებას გადაუგზავნიან. ხელმოწერების მთავარი მოთხოვნა არის, რომ არაშენდეს გმირთა სკვერში 40 სართულიანი მშენებლობა, ხელშეკრულება გაუქმდეს, ინვესტორს გადაეცეს ალტერნატიული ფართი და, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გმირთა სკვერს აღუდგეს თავისუფლების მოედნის სტატუსი, რომელიც ქალაქ ბათუმის საკრებულომ გააუქმა.